ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. მოგესალმებით სამხრეთის კარიბჭეს სტუდიიდან, ეს გადაცემა მეურნია და მე მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. დღეს ჩვენ იმ დაავადებებზე ვისაუბრებთ, რომლებიც პირუტყვსა თუ შინაურ ფრინველებშია გავრცელებული და მისი აცრა სახელმწიფოს მხრიდან არ ფინანსდება. ამიტომზე სახელმწიფო ხუთ დაავადებას აფინანსებს, რომელიც ცხოველიდან ადამიანზე გადადის. ეს არის ჯილეხი, ცოფი, ბრუცელოზი, თურქული და ტუბერკულოზი. თუმცა არსებობს ისეთი დაავადებებიც, რომლებიც ცხოველიდან ცხოველზე გადადის და აუცილებლობის შემთხვევაში პირუტყვის დაცემას ან სხვა გართულებებს იწვევს. რა დაავადებებია გავრცელებული ყველაზე მეტად? რა სიწვევს აღნიშნული დაავადებები? რატომ არ იცრება ხშირად პირუტყვი პროფილაქტიკის მიზნით და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ სხვადასხვა დაავადებები თავიდან ავიცილოთ? ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართველოს უფროსი სპეციალისტი მერაბ ნასყიდაშვილი და საქართველოს ბიზნესის განვითარების ცენტრი კავკასია ახალციხის ოფისის ვეტერინარი შოთა ყულჯანიშვილი. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. როგორც ვიცით, სახელმწიფო აფინანსებს მხოლოდ ხუთ დაავადებას. აქედან, ანუ რომელია ისეთი დაავადებები, რომლებიც არ ფინანსდება სახელმწიფოს მიერ და რამდენად საშიშია ეს დაავადებები ცხოველებისთვის? მოგესალმებით. პირველ რიგში მე ის უნდა აღვნიშნო, რომ ეს ცხოველებიდან ცხოველებზე გადამდები დაავადებები ძალიან ბევრი არის. გარდა იმისა, რაც სახელმწიფო პროგრამით ფინანსდება ცხოველებიდან ადამიანზე გადამდები დაავადებები, აგრეთვე ცხოველიდან ცხოველებზე გადამდები დაავადებები უამრავია, მაგრამ ყველაზე სპეციფიკური ის არის, რომ ჩვენ რეგიონში კონკრეტულად რომელი დაავადებები უფრო ფიქსირდება, უფრო სწორად კერა არის მუდმივად რომელი დაავადებების. ეს დაავადებები არის ძირითადად ემკარი, ემფისომატოზური კარბიკული, ანუ ჭრიჭინა, პასტერელოზი, არის კიდე ცხარში ყვავილი, ბრაძოტი, ღორისჭირი, ქათმისჭირი, პასტერელოზი ღორისა და ძალიან ბევრი დაავადებებია, მაგრამ ყველაზე აი ჩვენ რეგიონში რომელიც აუცილებელია უნდა აიცრას ემკარი, პასტერელოზი და პიროპლაზმოზი უნდა აიცრას პირუტყვი პროფილაქტიკის მიზნით. ეს არის. ბატონო შოთა, აი ამ დაავადებებიდან რომელია ყველაზე უფრო მეტად საშიში ვთქვათ და რა გართულებებს იწვევს ეს დაავადებები? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გეტყვით მოწვევისთვის. შემდეგ გეტყვით, რომ ყველა დაავადება საშიშია იმ ხრივ, რომ პირველ რიგში ფერმერებულობს დიდ ზარალს. დიახ. პირუტყვი, ან მოზარდი პირუტყვი ხოცება ამ შემთხვევაში. როგორც მოზარდი, ისე ზრდასრული პირუტყვი. ორივე მხრივ ზარალია ეს ფერმერისა პირველ რიგში, ადამიანზე არ გადადის ეს დაავადებები, მაგრამ მისი პროდუქტი, ანუ როგორც რძე, ყველი და ხორცი არ იჭმევა, ანუ ყველანაირად ზარალში გადის ფერმერი. ამისთვის საჭიროა, რა თქმა უნდა, პროფილაქტიკური ვაქცინაცია, რომელიც ხელმისაწვდომია ნებისმიერი ფერმერისთვის და ნებისმიერი გლეხისთვის რა. ანუ რამდენად იცის, რამდენად აქვს მოსახლეობას ინფორმაცია ამ აცრებთან დაკავშირებით, როდის უნდა აცრას ესა თუ ის ცხოველი? თქვენ გაქვთ შეხება იგივე ფერმერებთან, გლეხებთან და თუ იციან მათ ამის შესახებ? კი, რა თქმა უნდა, უმეტესობა მიციან. უშუალოდ როცა ვმუშაობ სოფლებში,
ხშირად არის შეკითხვები მაგ თემაზე დაკავშირებით, რომ რა დროს შეიძლება იცრას. რა თქმა უნდა, ვაძლევთ რჩევებს. ხშირ შემთხვევაში ბევრჯერ მიკავშირდებიან და ჩემი რჩევით მე ამუშავებენ პირუტყს საგაზაფხულო და საშემოდგომო ვაქცინაციაზე, პროფილაქტიკურ ვაქცინაციაზე. ბატონო მერაბ, რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს ამ დაავადებებმა, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ? ამ დაავადებებმა ეხლა გართულებების ხრივ ეხლა იცის, ეხლა აუ როცა პირუტყვი აუცილებელი არის, როცა პროფილაქტიკური ღონისძიება არ არის ჩატარებული, თუნდაც ემკარის საწინააღმდეგოდ, თუნდაც პასტერიოლოზის საწინააღმდეგოდ, თუნდაც ღორის ჭირი, ფრინველის ჭირი, ნუ ეს ძალიან ეხლა ეს მცირე ჩამონათვალია იმ დაავადებად, რომელიც აუცილებელი არის პროფილაქტიკური ვეტერინარული ღონისძიება. მაგრამ გართულებების ხრი იწევს, დაცემას იწევს, პირდაპირ პირუტყვის დაცემას იწევს. Ну, რა უქმნის რა საფრთხეს ცხოველთა ჯანმრთელობას, პროდუქტს? რა სურჭებით ფერმერებს რა უნდა გააკეთონ ამ შემთხვევაში, რომ არ მოხდეს მათი ცხოველის პირუტყვის დაავადება? პირველ რიგში ახლა მე როგორც თავარი სპეციალისტი რეგიონალურ სამართლოში ყოველთვის გავდივართ, მუდმივად გავდივართ სოფლებში, ხვდებით სოფლის მოსახლეობას, ვესაუბრებით მათ ვეტერინარულ საკითხებზე, აგრეთვე სხვა მეცხოველობაში არსებულ სხვა საკითხებთან ერთად, ვისმენთ მათ გასაჭირს, ვაძლევთ შესაბამის კონსულტაციებს. მაგრამ აღსანიშნავია ისა, რომ ახლა როდესაც გავდივართ ყოველთვის, ნუ ვაკვირდებით ცხოველთა ჯანმრთელობას, ვკითხავთ, ახლა სახელმწიფო პროგრამით გასაგებია იცრება ყველა იმ დაავადებებზე მიმდინარე შესაბამისი ღონისძიებები, რომელიც ადამიანიდან ადამიანზე გადადის, ეს დაავადებები. რომელიც ცხოველიდან ადამიანზე გადადის, მაგრამ დარჩენილი ის დაავადებები ყურადღების მიღმა არის დარჩენილი. ისინი ფერმერებიც ვერაფრით ცნობიერებენ ამ დაავადებებს, იმიტომ რომ არ აქვთ მაგთ ახლა ის ცოდნა გამოცდილება, რომ მოიტანონ ხშირად ის ვეტენის ვეთ პრეპარატები, თუნდაც სამკურნალო საშუალებები, თუნდაც ინვაზიური დაავადებებზე პროფილაქტიკის მიზნით დაამუშავე ექტო და ენდოპარაზიტები შინაგან და გარე პარაზიტებზე. ახლა ხშირად ვაძლევთ, ახლა მე მაქვს შემუშავებული წლიური აუცილებელი სამკურნალო პროფილაქტიკური ვეტერინარული ღონისძიებების გეგმა, გრაფიკი. მე ვაძლევ ფერმერებს, როცა გავდივარ, მაგრამ ვაძლევ ჩემ რეკვიზიტებს, რომ დამიკავშირდნენ. რამდენად ხშირად გიკავშირდებიან აი მსგავს ფაქტებს? ძალიან ახლა დაინტერესებული ფერმერები, ახლა ვინც მართლა ნამდვილად მისდევს აი მეცხოველობას, უფრო მეტად მსხვილ ფერმერებზე მაქვს ლაპარაკი, ის ყოველთვის მიკავშირდება. არა მარტო ვეტერინარულ საკითხებს, მოვლა შენახვისა, ჯიშთა გაუმჯობესების კუთხით, სატიპსაძოვრების გაუმჯობესების შესახებ მიკავშირდებიან. აი თუნდაც კვების, რაციონის, ნუ იმიტომ რომ ახლა ისეთი ის არის, რომ აინტერესებს ახლა მარტო მოცულობით ისაკვები და იმით ხორცისა და რძის წარმოება შეუძლებელი არის. ხო და ახლა მე თემას არ გადავიხვე, მაგრამ ვეტერინარულ იმას რაც შეეხება, ვეტერინარულ ღონისძიებებს, დღევანდელი მდგომარეობით ახლა ყურადღების მიღმა არის დარჩენილი, იმიტომ რაც ვეტერინარული უბნები დაიშალა, ახლა სახელმწიფომ თავისთავზე აიღო სახელმწიფო პროგრამით ცხოველებიდან ადამიანზე გადამდები დაავადებები. მაგრამ თუმცა არიან ახლა ხორციელდება, მაგრამ ხშირად ვერა, იმიტომ რომ ის ვეტერინარები, რომელიც სახელმწიფო პროგრამით ხელშეკრულებით მუშაობენ, ისევე ამავე დროულად თავით სოფლებში ცრიან. მაგრამ ნუ ისე, მაგრამ არ ფინანსდება ეს სახელმწიფოს მხრიდან? არა, არ ფინანსდება და თან მეორე ის არის, რომ ახლა ხშირად გლეხი იმასაც ვერათვით ცნობებს, ახლა მე ხშირად შემხედრია და ხშირად მეკითხებია, რომ აი მოვიდნენ აცრეს უფასოდ, მერე მოვიდნენ მითხრეს შემეკითხნენ, რომ უნდა აიცრეს ეს ფასიანად. ვეუბნები, რომ ესია, ეს სახელმწიფო პროგრამით ფინანსდება, ეს არის თქვენი ხარჯებით უნდა ისახლოს. ის ხშირად მითქვია, კარგია, რომ ის ვეტერინარმა რჩევა მოგცა, დარიგება მოგცა, მოვიდა, გითხრა, ის პირიქით, თქვენ უნდა წახვიდეთ და თქვენ უნდა ეძებოთ, თქვენ უნდა მოიძიოთ, ან თუნდაც ვინმე ისეთ სპეციალისტები, ვისაც შეუძლია ნევსის გაკეთება უბრალოდ აცრა და ისა. და
ეხლა უბრალოდ ძალიან ძნელია რომ ყველა ეხლა ფერმერს რომ ვასწავლოთ ჩვენ ეხლა არიან თვითნასწავლი სპეციალისტები არიან რომლებსაც შეუძლიათ მაგრამ ახლა ხშირად ისინი შეცდომას უშვებენ იმის გამო და ყოველთვის ვეუბნები რომ დამიკავშირდიმე და უკავშირდი ვეტერინარს სპეციალისტი მაინც გამოცდილი სპეციალისტი სხვა არის თუნდაც პრაქტიკული თუნდაც თეორიულად რომ რამენაირად აითვისონ ეს ისა მაგრამ მაინც ვერა რა ყურადღების მანამ არ გაჩნდება ეს დავადება მანამდე ყურადს ყურს არ იმაშრობიან. არის ახლა სოფლებრო რომელიც რო ძალიან რო იყვენ შეკრულია და იმათ იციან ამ დავადების შესახებ. იმიტომ რომ არის კერები ახლა. ემკარის კერა, ემფეზამატოზური კარბონკულზე მაკლაპარაკი. თითქმის 80-90%-ში ჩაბუდებული არის რა ყველა სოფელში. ასევე პასტერილოზი ერთ 50-60%-ი მაინც არის რა ყველაზე. ღორის ჭირი, ქათმის ჭირი და ახლა ისეთი ისინი თუნდაც პიროპლაზმოზი კიდევ როგორც ყოველთვის რისკის ქვეშ დგას. ანუ ეს არის ის დაავადებები, რომლებიც კერების გამოწვეული დაავადება არის. ხო, რომლებიც არის, რომლის კერებიც არის დაკავშირებული. აი, მოკლედ დაგასაგებიანი თუ როგორ ვთქვათ, რომელიც რო აი ჩვენ პალეგონზე ძირითადად მაინც ამაზე უნდა აიცრას. და რა თქმა უნდა, ახლა ინვაზიურ დაავადებებზე პარაზიტებზე საუცხოებლად უნდა დამუშავდეს, როგორც შინაგან პარაზიტებზე, ფასციოლოზია, დიქტიოკაულოზია, ფილტვის ჭია, იმისა, ღვიძლის ჭია, ფაშვის ჭია და იმაზე ხო ლაპარაკი არ არის, იმაზე უნდა დამუშავონ, მაგრამ რამდენადაც შეგვიძლია ახლა ჩვენ ვაძლებთ რჩევას, დარიგებებს, ვეხმარებით, ხშირად პრაქტიკულადაც მიწევს ხოლმე სწავლება, დახმარება, მითითება, რეკომენდაციები. მაგრამ მაინც აქვს ხოლმე რა ისეთი ხასიათი, ახლა მასიური ხასიათი არ აქვს, მე რომ ვთქვა, რომ ისეთი რომ რაიმე იმას იწევს, მაგრამ იმ წუთას ჩვენ ვცდილობთ. თუმცა არსებობს შემთხვევები, როცა ეცემა პირველ რიგში. არსებობს, სამწუხაროდ არსებობს ეგეთი შემთხვევები, რომ აქვს დაცემებს ადგილი, მაგრამ ერთი ამ მეორე რომ უკვე ისინი რომ იტყვია, გამოფხიზლდებიან ხოლმე. ანუ ეს ერთგვარი გამოფხიზლების საშუალებაა. კი, გამოფხიზლდებიან ალბათ რამოდენიმე წელი. ჩავედებათ მიზნებს და აი ხდება ბევრჯერ დაცემა ვაქცინირებული პირუტყვის. ეგ იმის ბრალია პირველ რიგში, რომ არასათანადოდ არის ვაქცინა მიტანილი პირუტყვამდე. ანუ ცივმდგომარეობათ არ არის შენახული, ზოგს მიაქვს ჯიბით, უბრალოდ ყინულის გარეშე ის ვაქცინა რა თქმა უნდა როცა თბება, ის ფუჭდება. ანუ არიციან ვინ როგორ უნდა მოიხმარონ ეს ვაქცინა? ხო, ძალიან ხშირი ყოფილა შემთხვევები, რომ აი აფთიაქიდან ყინულით გაუტანებიათ, მაგრამ ის დილით ნაყიდი ვაქცინა საღამოთი როცა ჩაიტანენ, საში ყინულიც აღარ იქნება რა თქმა უნდა, ცელოფანში უცბად გადნება რა. და არსებობს თუ არა საფრთხე, რომ არასწორად აცრილი პირუტყვი ძალიან ბევრჯერ არის, როცა არასპეციალისტი აკეთებს, ანუ უშუალოდ ფერმერი როცა აკეთებს, ანუ ძალიან ხშირად ყიდულობენ ფერმერები, მე კერძო ვეტერინარი ვარ და ბევრსოფელში მიწევს მუშაობა როგორც სახელმწიფო ვაქცინაციაში, ისე კერძო ვაქცინაციაზე და ძალიან ხშირია ის, რომ ფერმერები თვითონ ყიდულობენ ვაქცინას, თვითონ აკეთებენ ვაქცინაციას, მაგრამ შედეგი თითქმის არ აქვთ. ბევრგან კი მუშაობს, ვიციც ის თქვა, ჩემ რჩევას ითვალისწინებს, ან სხვა ვეტერინარის რჩევას ითვალისწინებს. კი ბატონო, მაგრამ ვინც არის ის იმას შეიძლება სათანადოდ როგორც საჭიროა ისე არ გააკეთოს, ანუ ის დოზა არ გაუკეთოს და ფაქტობრივად წამალი არ წყალში გადაყრილი. აი არის თუ არა აცრა პრევენცია? კი, პრევენციური ღონისძიებები ეგ არის, თქვათ პროფილაქტიკური ღონისძიება. აი მართალი ლაპარაკი ახლა ზუსტად ამას წინათა, ანუ ერთ სოფელში ვიყავით, აი ავცერიო, მაშინო დაიკავშირდი რა, თესლის ამბავზე. აცერიო ჩვენ ამ მოიტანეთ პირუტყვი ახლა. მე რო დეტალურად რო შევისწავლე და გამოვკითხე, კი ბატონო, ემკარი მოიტანეთ აცერი პირუტყვი დაეცა. რატო? მე რო ვკითხე, იმან მართალია წამოიღო. იმენან ვეტაფთიაქიდან. ეს ვაქცინა წამოიღო. მე ახლა რა პირობებით მოიტანა იქამდე და როგორ შეინახა არაფერი და როგორ ახსნა მეოდილით აცერიო, იმან საღამოთი ასწრო. მე როგორ ასწრა, სად გავუკეთეთ მე? ის ამობს უკან ბარცახზე გავუკეთეო. ის ამობს კანქვეშ გავუკეთეო. Ну, ინსტრუქციით გათვალისწინებული ღონისძიებებზე ვერ ერკვევიან ახლა ფერმერები. არიან კიდევ ახლა სწავლის სპეციალისტები ახლა კიდევ შევესწარი ესეც, მაგრამ აბა იმანაო, იცისო, ჩემ მეზობელმა ისაო მოვიდაო და ასე მითხრა და მე მეუთხარო
რა სპეციალისტია ვინან. ეგა ნუ აკეთებსო რა, აცრებს ნევსებსო, მაგრამ მე რეკი მე მივეცი შენმისნა შედალოცული, მე უთხარ კი ბატონო რო აკეთებ არა, დაუკავშირდი სპეციალისტი, ნამდვილ სპეციალისტი, კანქვეშ უნდა აიცრას, რა პირობებში უნდა შეინახო, რამდენ ხანს უნდა გახარჯო ეს ვაქცინა, რაღაცა რო გაინტერესებს და ისა ეხლა შენ თვითიმითა თვითნასწავლი და იმითა კი კარგია და ინტერესება ისა, მაგრამ მეტი ყურადღება უნდა გაამახვილო. უბრალოდ არის ვაქცინას უფრო სწორად აქვს თავისი ინსტრუქცია. არის ვაქცინები რომ უნდა დაიხარჯოს 2 საათში, არის ვაქცინა რომ 4 საათში, არის ვაქცინა 12 საათში. ძალიან ბევრი შემთხვევებია სოფლებში რომ ერთი ფერმერი იყიდის ერთ ბოთლ ვაქცინას, თავისას გააკეთებს, მეორე დილას აძლევს მეზობელს შენს გააკეთეო და შეიძლება ერთი კვირის განმავლობაში ეს ერთი უბანი მოიაროს ერთმა ბოთლმა. თუმცა ეს ეფექტური არ არის. აღარ არის ეფექტური, 4-5 საათის შემდეგ ვაქცინა უკვე გაფუჭებულია, რომელიც არის მოქმედებს, შეიძლება პირიქით დაავადება გააჩინოს და გაჩნდეს კერა. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, რას ფიქრობს ამ საკითხთან დაკავშირებით სოფლის მეურნეობის სამინისტრო, სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ნანა ზუბაშვილი და რაში ხედავს იგი გამოსავალს? მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო 5 დაავადებაზე მასიურ აცრებს ატარებს და ეს საკმაოდ ეფექტურია და ეს იგრძნო კიდეც ფერმერმა, მიღმარჩება დაავადებები, რომლებიც აუცილებელ რეაგირებას და ითხოვს არა შემდგომ რეაგირებას, არამედ პრევენციულს. ამიტომ ჩვენ ამ თემაზე ვიწვევთ, ესე ვთქვათ, საკოორდინაციო საბჭოს, სადაც მოწვეული იქნება გამგეობა, სურსათის ეროვნული სააგენტო, ჩვენი სამმართველოს ყველა საკონსულტაციო სამსახური ჩაერთვება და გამგეობასთან ერთად, მუნიციპალიტეტებთან ერთად ფიქრობთ, რომ შევიმუშაოთ რაღაცა ერთიანი მიდგომა, სადაც შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, რომ რიგ სოფლებში გაჩნდეს ეგრეთ წოდებული ვეტპუნქტები, სადაც დასაქმდება თითო ვეტერინარი და ან ვეტფერშლები. ამაში ჩვენ გვინდა აუცილებლად ასევე ჩავრთოთ კოლეჯი, რომელიც ამზადებს ამ ეტაპზე და მოდულები არსებობს ვეტერინარების გადამზადების და ვიფიქროთ ერთიან სისტემურ მიდგომაზე, რომ ჩატარდეს კონკრეტულად პრევენციული ღონისძიებები ამ დაავადებებზე. ჩვენ მოვისმინეთ ნანა ზუბაშვილის კომენტარის, სადაც იგი ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლება უნდა ჩაერთოს ამ პრობლემის მოგვარებაში და კარგი იქნება თუ შეიქმნება ვეტპუნქტები. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოგვარდეს აღნიშნული პრობლემა და თუ თანხმებით ზუბაშვილის აზრს, რომ კარგი იქნება თუ ვეტპუნქტები შეიქმნება და უფრო მეტი სპეციალისტები ეყოლება თვითონ სოფლებს? მე გაქცენტ პირველში პასუხს, რა თქმა უნდა, კარგი იქნება ვეტუბნების შექმნა, სადაც ერთი ვეტერინარი და მასთან ერთად უნდა იყოს ერთი ფერშალი დამხმარე, იმიტომ რომ მარტო ერთი ადამიანი თუნდაც 2-3 სოფეს ვერ მიხედავს, კი ვერ მიხედავს, დამხმარე აუცილებელია. მეორე რიგში ის, რომ ის იმას ექნება სათანადო ანაზღაურება და იქნება პასუხისგებელი ნებისმიერ დაავადებაზე თავის უბანში და არ იქნება თქვათ ისე, რომ აი ზოგჯერ არის, რომ ხშირი შემთხვევები ადგენიდანაც მიკავშირდებიან, ასპინძიდანაც, ახალქალაქიდანაც, რომ აი როგორ ვქნათ. შეიძლება იმან არც იცოდეს იქ თუ ვინ მეყავთ ვეტერინარი. ზოგადად იციან, მაგრამ სახელმწიფო სტრუქტურაში არიან. ისინი რჩევას მიცემენ, მაგრამ როგორც ასეთ რომ წავიდნენ და იმათმა გაუკეთონ ან ვაქცინაცია ან რაიმე ღონისძიება ჩაატარონ, არა აქვთ საშუალება, არც უფლება არ აქვთ, როგორც ვიცი. და კერძო ვეტერინარები კიდე ბევრიც არ არიან, რა სიმართლე გითხრათ. ანუ კადრების ნაკლებობა ძალიან დეფიციტია ნამდვილად. ბატონო, მე რა თქმა უნდა მე დავეთანხმები მე ბატონ შოთასა და აგრეთვე ძალიან კაი იქნება, იმიტომ რომ ეხლა მართალია ჩვენ რაც გადავედით ახლა საბაზრო ეკონომიკაზე, ნუ ეს ქვეყანა მოიშალა, ეს რეფორმები მოხდა, დაიშალა საზოგადოებრივი მეურნეობები, ბევრი ის გავედა, მე ეს ვეტერინარული უბნების დაშლა მიმანა ფაქტურად გამოიწვია პარალიზება ამ დაავადებებისა, ცალკე გარდა ამ დაავადებებისა, მარტო ინფექციური დაავადებებისა, არის ინვაზიური დაავადებები, ყოველთვის აღნიშნავე პარაზიტებით გამოწვეული, არის კიდევ სამკურნალო პროფილაქტიკური ღონისძიებები,
მაგალითად ცხოველის კურნალობა სჭირდება, არის ისეთი გადაუდებელი მოწამლების დროს, აუცილებელი ოპერაციები, რჩევა დარიგებების, მიცემა, თუნდაც ის კურნალობა რა დანიშნა დიაგნოზის ისადა. ეს ყველაფერი დარჩენილია ყურადღების მიღმა, იმიტომ რომ ამაზე არ არის კონტროლი და კაი იქნება თუ ვეტერინარული უბნებისაგან, რაც ყველაზე მთავარი არის, იქ უბარში ყოფი ვეტერინარი ექიმი დღევანდელ პირობებში, აი ბრუცელიოსთან რო გვაქვს საქმე, ის ყოველთვის მისცემს რჩევა დარიგებებს და გააკონტროლებს პირუტყვის მოძრაობას, რაც ყველაზე მთავარი არის. იმიტომ რომ პირუტყვი მიდის ცოცხალი პირუტყვის ბაზარზე, თუნდაც იქ იყიდება თუ სად იყიდება ეს პირუტყვი, იმას ეცოდინება, რომ ეს პირუტყვი ახლა მაგალითად მე პირადად ადრე მე მუშაობდი ვეტუბანში და ყველა პირუტყვზე მე ვიცოდი. ინფორმაცია მქონდა კი არა და ის ვიცოდი, რომ ის რო ფერი რო შევიდოთ, ფერის მახსოვდა რომ სად ება და იმიტომ რომ მუდმივად ამ 4 სოფელში წელწადზე 4-ჯერ 5-ჯერ მე შევდიოდი მოჯახში, მე პატრონასთან ისა და ვიყავი ადგილზე დაკავებული, ჩემო ბანში ვიყავი დაკავებული და პირუტყვის მოძრაობასაც ვაკონტროლებდი. იყო შემთხვევა ახლა საძელში ერთი სული შემოვიდა, ნიშნებზე ვეუბნეოდი, მაგალითად კლინიკური ნიშნები ბრუცელიოზ არ გააჩნია, აბორტირება, ანუ ისეთი ისა, რაც გლეხემ აიციან, ამ დროს უკვე სისხლს ვიღებდით, ნუ ისე და სხვა ვიღებდით. ახლა გამოკვლევისთვის იყო ეგეთი გეგმა მაშინ, მაგრამ განსაკუთრებით ახალი ნაკედი პირუტყვისთან, თუნდაც კურონ წარმოებლისგან ყოველთვის უნდა აიღოს სისხლი. ნუ ახლა მე ვისარგებლებ შემთხვევის აგრეთვე შევეხები რა, ახლა ცხოველთა მოვლა შენახვის პირობებს. აი მუდმივად ახლა ჩვენ ისე გარის, რომ ყოველთვის გლეხებს მეუთითებ, თითქოს ეს რაღაცა, აი ეს კი, აი ჩვენ რაღაცა ვეტერინარულ მომსახურება არის ზიან, მაგრამ აი ის მაინც ხო იციან ხოლმე, ხშირად ვეტყვირო ხოლმე, რომ ცხოველთა მოვლა რა, ერთი კლავდეს ცოტა შეინახე. მართალია ახლა ჯიმშის დაგამოჯობესების კუთხითაც არ მუშაობს სახელმწიფო პროგრამა, მაგრამ ხო შეუძლია ახლა 90 წლის შემდეგ, რაც მოიშალა, ახლა ფაქტურად ჩვენი პირუტყვი არის ადგილობრივი და კავკასიური წაბლა, მაგრამ შეუძლიათ ახლა გლეხებს, რომ ეს ჯიში არ დააკნონ და პირგით გაუმჯობენ, ხშირად ვეუბნები, რომ აი კურომ წარმოებები მოიყვანეთ წესირეთ, ან ის შთამომავლობა აღრიცხეთ, ან ისა რომ იყოს ნორმალური კურომ წარმოებელი, რომ ბუნებრივი ემის გზით, არა ქვია განაყოფიერება რა, ბუნებრივი დაგრელების გზითა, მაინც არ მოხდეს ეს ჯიშის თლად დაკნინება. ასე რომ ველაპარაკები, კი აი ეს კაირანი გითხარი და მაგრამ არ ხდება ამის, მაგრამ არა და რა ვიცი, იმიტომ რომ ახლა თავარი მეცხოვლეობაში რა არის, საკვები ბაზა, მაღალ პროდუქტიული ჯიში და ვეტერინარული მომსახურება, რომ იყოს ხარისხიც, მარტო ხარისხით ახლა ვერ იმასწავს, რომ გლეხმა რაღაცა ბიზნესი გააკეთოს და მომგებიანი იყოს, უნდა გქონდეს რაოდენობაც. და არის ფერმერები, ახლა მაგალითად მე ხვდები ფერმერებს დაინტერესებული, მით უმეტეს ახალგაზრდები და ისეთი, ისინი მიხარია რომ დაიწყებენ ისა და აი რომ გამოკითხავ ხოლმე, აი ამდენი საკვები ბაზა მაქვს, აი ასეთი ჯიშები შევარჩი, აი ასეთი კურო შევარჩი, ასეთი ისა, მაგრამ არის ისეთი სოფლები, არის ისეთი ისა და რომ შევახსენებ ისა, რა ვიცი, ცოტა არ ინტერესდება. ცოტა არის კიდე პრობლემები, მაგრამ ანა მარტო ვეტერინარიის მხრივ სადგომი, თუნდაც პირუტყვის სადგომი, რომელშიც არ არის ეს უფთავი, არ არის ჰაერი, აერაციას ესაჭიროება, სინათლე ესაჭიროება, რათა ეს დაავადებები აღარ გაჩნდეს. აი გამოკვებაზეც რომ ვისაუბროთ, აი რა როგორ უნდა გამოკვებოს პირუტყვი, რომ დაავადებები არ გაჩნდეს? რა თქმა უნდა, ანუ ზოგი ცინის ხომი ამაზე, რომ ვეტყვი წვნიანი საჭმელი ჭირდება პირუტყვს, წვნიანში იგულისხმება როგორც სილოსი, ისე სენაჟი და ჭარხალი. ასევე ქატო, რომელიც დღეში არ არის საჭირო, არის ბევრი მეუბნება 2 კილოს ვაძლევ, ზედმეტია. ის 9.5 კილოს რომ მიცე უკვე სათანადო პროტეინს და მინერალს მიიღებს იმ ქატოდან, იმ ჭარხლიდან. და რა თქმა უნდა, უნდა იყოს ფშრალი საკვები, ანუ თივა შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს ნამჯა იყოს და ასევე სიმინდის ისა ჩალა რა, რომ ეტყვიან. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა იყოს რაციონით გაწერილი. არც ზედმეტი არ უნდა მიეცეს და არც ნაკლები. ანუ რაც ესაჭიროება ძროხას. არის მაგის გამოთვლები, შემიძლია ნებისმიერ ადამიანს უთხრა, დაუწერო, აუხსნა თუ რა როგორ და რა დროს უნდა აჯამოს.
კი, მაგალითად, ჩვენ მოდიან ახლა ფერმერები ხშირად თავით ისაკვებ ბაზიდან გამომდინარე, როგორც შენ აღნიშნე, მაგ საკვებ რაციონს უდგენთ, აი თუნდაც ერთი ცენტნერი, ხოც ის წარმოებაზე ერთ ცენტნერი, ზის წარმოებაზე რამდენი საკვები ერთეული არის, საჭირო რამდენი საკვები ერთეული ხარჯება. Და ახლა, აი როგორც ბატონ შუთან აღნიშნე, ახლა ზოგიერთ ზგონიერო მარტო ახლა უხეშესაკვები თივა, მზე რაღაცა ჩავლა და ამით გამოიკვებება, იმიტომ რომ იმას ენერგეტიკული საკვები ჭირდება, იცხიმები, ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, მინერალური ნივთიერებები და მერე რო აუხსნით, ის არის. აბა ჩემი ისა მეუთხარ ეგრე არ ჯერ უნდა იყოს ჰიგიენური პირობები, მოვლა შენახვის დონე. Ну მაქსიმალურად ახლა შეძლების დაგვარად დაწურება. Ну, ბუნებრივი განათება თუ ხელოვნური განათება არ აქვს, ბუნებრივი განათება რაღაცა განიავება და იმის შემდეგ ეს საკვებრაციონზე ხშირად ვეუბნები თუ ახლა ფაქტიურად ახლა უხეშესაკვები თივა კი აქვს თავის საკვები ერთეულის გამოთვლა, მე რო გამოვთვლი ხოლმე მარტო კი არის და უშათ 8 საკვები ერთეულის ჭირდება თუ 12 კილოგრამების მიხედვით არის, მაგრამ ის არის ფაქტიურად კი უნდა მიიღოს სული ხა ქოსანმა, იმიტომ რომ 4 კამერიანი კუჭი აქვს. ეგ ფაქტიურად გამოდის ხოლმე ისეთ საკვებს აძლევენ ხანდახარ, რომ იმის საკვები ერთეული და რომ გამოუთვლი ამდენი უნდა მისცე მაშინ ეს ვიტყვი. უკვირთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს შენ მარტო აძლევ მოცულობით საკვებს. და უნდა მიეცეს ისეთი საკვები, დაბალანსებული საკვები, რომელიც რომ პროტეინები, მინერალები, მშრალი საკვები და ასევე წვნიანი საკვები. ეს ყველაფერი უნდა შეიცვალოს წონაში, წონაში რო აღვთ უნდა იყოს 12 კილომდე. ჯამში, ანუ დღიური ნორმა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა წყალი უნდა ქონდეს პირველ რიგში ნებაყოფლობით. როცა წყალი ექნება ნებაყოფლობით, ანუ თვითნებით როცა უნდა მაშინ დალევზრო ხა. მაგ შემთხვევაში საკვებიც შეერგება პირუტუს და ცოტა მეტ შეჭამს და შეერგებს. წველაზეც რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა აქვს. მოდემევად უნდა კონდეს მითუმეტეს მშრალი საკვები როცა აქვს. მშრალი საკვები, აი უხეში საკვები და იმას რო აჭმე, წყალი ყოველთვის კარგია რომ გვერდით კონდეს რა. აი თუნდაც რო იმასა რა ქვია, ხორებზე ვეუბნები, მშრალად რო აჭმე ქატოს, ვეუბნები ყოველთვის რომ მშრალად როცა აჭმეთ კომბინირებულ საკვებს, აუცილებლად წყალი გვერდზე უნდა წყალს მერე უსხავ, ანისა მეუთხარ აუცილებლად წყალი გვერდზე უნდა კონდეს. აი თუნდაც პატარა ხბოებს რო უკვე თივაზე რო გადაყავდა ისა იმაზე დიდი მოთხოვნილება რო წყალი ყოველთვის უნდა ჰქონდეს გვერდზე რა თუმცა ზაფხულის პერიოდში აუცილებლად აი ჩვენი ორგანიზაციის შემთხვევაში იყო სოფელ რუსთავში, სოფელ წულჩი და სოფელ უდაში და ფინანსთა 7 ფერმერი სადაც და მოხდა მონტაჟი ამ წყლისა და სარწყულებლების დაახლოებით ერთ სარწყულებელი, ანუ ემსახურება ორ ძროხას, დაახლოებით 10 სულზე ჭირდება 5 ცალი და დაახლოებით ჯდება აი ეგ უნდა მეტი ხარჯი და 100-დან 1000 ლარამდე რა. ერთი სარწყულებელი. კი, არა, ერთი არა, ეს 5 შემთხვევაში. ერთი ჯდება დაახლოებით 60-დან 100 ლარამდე. ანუ გააჩნია ფერმა, შეიძლება სახში აქვს ძველი შემორჩენილი ის და ამონტაჟოს უბრალოდ მილიონა დაუყენოს და აუზთან შეერთოს. სადაც მე ვეტყვი ასე რომ დაახლოებით ლიტრა ლიტრა ნახევრის მატებას მიიღებს რძის. საკვების დამატების გარშე მარტო წყლით. კარგით, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ იმ დაავადებებზე ვსაუბრობდით, რომელიც პირუტყსა და შინაურ ფრინველებშია გავრცელებული და მას სახელმწიფო არ აფინანსებს. როგორც აღმოჩნდა, ასეთი დაავადებები საკმაოდ ბევრია, ცხოველიდან ცხოველსაც გადაეცემა და სხვადასხვა გართულებებს იწვევს. ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენ სტუმრად ვყავდა სოფლის მეურნეობის სამინისტრო სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს სპეციალისტი ბატონი მერაბ ნასყიდაშვილი, მთავარი სპეციალისტი დიახ, და საქართველოს ბიზნესის განვითარების ცენტრი კავკასია ახალციხის ოფისის ვეტერინარი შოთა ყურჯანიშვილი. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები. ორი კვირის შემდეგ ახალი თემით და ახალი სტუმრებით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.